Nino, sumgonia, ro ai tavisupali dro aragak, an mgheri, an tavsubli. Rogor ari shen miskat? Sustat konia. Martva. Ki, anu, me ვუთმობ, საერთოდ ზოგადად სილამაზე არის ძალიან დროებითი და წარმავალი. თუმცა ჩემ შემთხვევაში უფრო მომავალია, იმიტომ რომ უფრო უშნო ვიყავი ბევრად ვიდრე ეხლა. უშნო იყავი? Ну, აი რო ჩემ ფოტოებს რო ვუყურებ, არ მომწონს. რა არ მომწონს? ბევრი მეუბნება, რომ რაღაცა ასაკი მოგიხდა. ხო. არა, მე არ მაქვს პლასტიკური ოპერაცია არც ერთი გაკეთებული, ანუ ხო არის შეიძლება ტრანსფორმირდეს ადამიანი ოპერაციების საშუალებით. მე მხოლოდ ამხოლოდ აი მოვლის საშუალებით დაიხვეწე ჩემი გარეგნობა. თუმცა ნახმაუნდა თანხებთან არის დაკავშირებული და დიდ დროსთან არის დაკავშირებული. შენზე ამბობე რომ დაჭყლეტილ მარწყვის ფაფაში არა, არა, დავაცადე მარწყვეში ხო არ გერევა? ხა? თაფლიდერძეში ხო არ გერევა? დაჭყლეტილი მარწყვი ფაფა აბაზანაში აი ესე წვები და ნეტარე. მართა ეხლა მოვიგონე. მითხარი როგორ უვლი თავს? პირველ რიგში ვუვლი ჩემი ფიქრებით. ცდილობ არ გავიკარო საერთოდ ნეგატიური ფიქრი. ჩემ თავთანაც კი. პირველი დილით რო ვიღვიძებ, რასაც ვაკეთებ, ჩემს თავთან ფიქრობ, ვეკითხები რა მოწონს, რა არ მოწონს, პატარა მედიტაციას ვაკეთებ და ჩემს აურას ვისუფთავებ. ეს ძალიან მეხმარება იმისთვის, რომ კარგად გამოვიყურებოდი და მთელი დღე პოზიტიურად წარმართო. Ну, შემდეგ უკვე პროცედურები რაც არის, არ ჩამოვთვლი, იმიტომ რომ ყველა ქალს დაახლოებით ერთი რუტინა გვაქვს, ხო, რაღაც იქ მეზოთერაპია იქნება დატენიანება თუ ასე შემდეგ, მაგრამ ანუ მიმართავ რაღაც ხერხებს, ხო? კი, ოღონდ ვცდილობ, რომ არ გადავიდე ზღვარს და ყოველთვის ვეუბნები, რომ არ მინდა, რომ გავდე ზღვას. მე ჩემთვის ლამაზი ადამიანი არის ინდივიდი. რაც არ უნდა ფილერი გავიკეთო, რაც არ უნდა ფოტოქსი გავიკეთო, რაც არ უნდა თავს მოუარო, თუ შინაგან მეს ჩააქრობ, არაფერს აზრი აღარ ექნება. საოცარი ბებია ყავდა. აი თუ იზიარებდი მის რჩევა დარიგებებს. კი, მეც განსხვავებული ტიპაშის ბებიები მყავდა და ბებია ჩემი ყოველთვის მას აი იცი რა ალბათ რაც მაქვს დედის გაზრდილი ვარ მე და ის ხასიათი რაც მაქვს და რაც ბევრ ადამიანს მოწონს ალბათ ჩემს ანუ გარეგნობა ხო ის გვატყუებს არის ორი წამი ადამიანს რო უყურებ მე უკვე შინაგანი მოდის ხო ეს ყველაფერი და მე რაც მაქვს ის მაქვს ბებიისგან აი რაღაცა ადამიანობას რო ასწავლი ბავშვს და ურთიერთობას და ამ ყველაფერს და მე ძალიან ბედნიერი ვარ ამით რომ აი ესეთი ბებია მყავდა რომელიც ისეთი რაღაცები ჩამომი ყალიბა თვისებები, რაც ძალიან მეხმარება დღემდე. შინაგანი ასაკი 25. და რამდენის ხარ ეხლა? 42-ის. ნინო, გვიმღერე. სიამოვნებით.